ბატონო ვიქტორ, ესე იგი ეს თქვენი მიწებია, აი აქ ამუშავებთ თქვენ აი ამ მიწებს. ეხლა ეს ხორბალია დათესილი, ხო? აი ვანახოთ მაყურებელს, მეგობრებო. ესე იგი აქ უკვე დაითესა და ზამთარი ამას ეხა და თოვლი და ყინო არაფერს არ უყავს. არაფერს არ უყავს. უკვე ესე მზად არის ესე. აქ ისეთი სორტია, რომ სიცრუების არ ეშინიან. არ ეშინია, ხო? ნახეთ რა ხელა გადაჭიმული ვის არის. აი ეს სუჩემ მინდვრებია ეს. ძალიან მაგარი ადგილია. და რა მაინტერესებს, ეს ეხლა იქითაც თქვენია, აქითაც თქვენია. ესე იგი ეს არის რა ყველა აქ არის კონცენტრირებული. რამდენი გექტარია რა თქვი თქვენ სულა? აქ ამ ჩემი სოფელთან აქვს 1200 გექტარი. აქ არის 1200 გექტარი. ეს ჩვენი სოფლის გვერდზე არის. სულ რამდენი გაქვთ, რამდენი გექტარი? სულ 6000. და თქვენ რა მაინტერესებს, აქედან ყიზლარის საძოვრებზე რომ იყავდათ ქართველებს ეს უნდა გაევლოთ, ხო? აი ეს ჩვენი არა, აქ არა, აი იქით არის 30 კილომეტრა ისე გადიოდა გზა. და ბევრი მიწები, საქართველოს მიწები იყვნენ ადრე. ხო. იქ არც უნდა რეხნა და არც უნდა შედიოდა ის მიწები იყო ქართველების გამოყოფილი. და ისე გადიოდა საქართველოს სხვარი გეზარში. და ეხლა კი უჟე გადახნეს უჟე. то ადრე იქ რაც შედიოდა მათო ქართველები გადიოდნენ და მოდიოდნენ. ანუ საქართველოს დაქვემდებარებაში იყო ეს ყიზლარის საძოვრები. სულ საქართველოს იყო. და მე როდის დავკარგეთ ეს შუა. აი ეს დემოკრატია რო წავიდა და როცა გაიყვნენ ეს ქვეყანა რესპუბლიკები რო დაიშანენ და ეს ყიზლარის ხალხი ვინც მიდიოდა ბევრი აქ დასახლდა. ბევრი მოვიდეთ ნახეს ახლა მე ეწონათ აქ და აქ დასახლდნენ ჩვენ სოფელს. ვისაც მიყავდა ეს საძოვრებზე. საძოვრები. რამდენი ადამიანი იქნება მაინც ეგეთი? 20 ადამიანი მაინც არის დასახლებული აქ ყიზლარიდან. გასაგებია. მე მე შენწავდნენ საქართველოს და ოჯახები გადმოიყვანეს. ყიზლარი აქიდან რამდენი კილომეტრში არის? ეს ახლა ივანოვკა ასოფელია? ივანოვკიდან ყიზლარამდე რამდენი არის ახლა? 160 კილომეტრია. და ეს 160 კილომეტრი მიყავდათ ეს სხვარი აჩერებდნენ აქ მერე და აჩერდებოდნენ მერე აქ. მე მიდიო აგზელებდნენ გზას. და ეხაც არის ხო იქ განვითარებული ეს მეცხოველეობა. არიან იქაც ყიზლარშიაც არის ბევრი ქართველი ხალხი და ციანი. თვითონ ყიზლარში. ხო. გასაგებია. ეხა ჩვენ ვიყოფებით ლომისის წმინდა გიორგის ეკლესიაში, რომელიც აშენდა ბატონი ვიქტორის ხელმძღვანელობით, მისი დახმარებით. ბატონო ვიქტორ, აი ეს ეკლესია თქვენ ააშენეთ, ეგ პატარა სამლოცველო, იქ მეორე სამლოცველოა კიდე და ტერიტორიაც თქვენ გააკეთეთ, აქ ამას ვნახავ ჩვენ. ეს როდის გააკეთეთ ეს ყველაფერი ჩვენ ავაშენეთ 1999 წელს. დიახ. როცა ჩვენი ხალხს უჯერ აღარ შეეძლო საქართველოში გადასულიყავი და იქ საკლავი გადაგვეყვანა იქ ტამოჟნები იყო და ყველაფერი როცა გაცდა ვეღარ წავედი, ვერ გავდიოდი და ავდექი და აკავაშენ. აქ მამა პაპული ჩამოტანულია ეს ორი ქვა. ეს ორი ქვა არის მლეთის ეკლესიიდან ტაძარიდან ჩამოტანული ეს ორი ქვა. ესენია ჩამოტანული 1950 წლებში. ეს ქვები. ხო. ხონდა ეს ქვები ეგრევე დავტოვეთ აქ და აქ ავაშენეთ. ჩვენი ხალხი აქ მოდის ეხლა და აქ ვილოცოთ, აქ საკლავები იკლება, იქ დაგაჩვენებთ მე. კი ბატონო. ას მეორე ისიც არის კიდე აქ ნიშა. ეს მეორე ნიშა ააშენა ჩვენი დეკანოზმა და ჩვენი ხალხმა. კი ბატონო. მინდა რომ აი ეს ჩვენ აქ ვინც ამას ასრულებს, ბატონი კაკო პავლიაშვილი მინდა მოვიწვიო, რომელიც გვიამბობს მის შესახებ. მოგესალმებით ბატონო კაკო, თქვენ ასრულებთ აქ გარკვეულწილად აი ამ სასულიერო ფუნქციას, თქვენ ეხმარებით ვრევს და თქვენი აშენებულია ეს მეორე ნიშაც აქ, ხო, მე როგორც ვითხრა ბატონმა ვიქტორმა, მინდა რომ ვანა ჩემი ამშვენებული კი არ არის ეს ხალხის. აი რო გითხარით, აი თქვენ თან ფერმერი ხართ, თან გარკვეულწილად ასრულებთ აქ გარკვეულწილად ფუნქციებს, აი თქვენ შესახებ რო გითხრათ, აი რას აკეთებთ აქ, როგორ საქმიანობთ? რას ვაკეთებთ? ხალხი მოდის, როცა ხატობა მოდის, დღეობა. მოდიან სამთელს ვამთენთ, ვამწყალობენ თუ ლოცავთ, როგორც ეკუთვნის. როგორც გვასწავლა ჩვენი მამა პაპამ. დავლოცავთ, მე ჩავდივართ ქვეითა და კეიფობთ, რაღაც დროს ვატარებთ, ხეარულობთ. გასაგებია.
და თქვენ აი ამ ყველაფრის ორგანიზატორი ბრძანდებით და ეხმარებით ყველაფერს. თქვენთან ფერმერული მეურნეობაც აქვს, ხო? ხო. თქვენი თუ ბატონ ვიქტორთან ახალ დასაწყისად. თავისი აქვს. თქვენ რამდენი მიწა გაქვთ? მე არა მაქვს ბევრი მიწა ცოტა მაქვს. ცოტა რამდენად? იგი 10 ჰექტარი. კუნელი ყავს. საქართველოში 10 ჰექტარი ესე იგი ბევრად ითვლება და ნუ ცოტა მაქვს ისე თქვით ვიღაც 3000 კვადრატული მეტრი. გასაგები. ფერმა აქვს თავისი. და რა გაქვთ თქვენისა? რამდენი ფერმა გაქვთ? ნუ ვაშენებსა ქონილსა, ცხვარსა, მოზრებსა, ღორებსა, ფრინველსა. თქვენი ისა ყავთ. ცოლშვილი? ცოლშვილი 2 შვილი მყავს, 3 შვილიშვილი. აх, მერცვა გაგიმარჯოს. და როგორ აგრძნობ თავს? აი უკვე დიდი ხანია თქვენ აქ დავადებიდან აქ ახართ თუ ჩამოხვედით? 67 წელიდან ვართ აქ ჩამოსულები. მშობლები 67 წელს ჩამოვიდნენ. და იმ შემდეგ ვაქავართ. ძალიან შესანიშნავია და როგორ ანუ და ფაქტობრივად უკვე როგორც საკუთარ სახლში ისე პრინციპში აქ დაბადებული გაზრდილი ხართ და ხო, დაბადებული იქ ვარ საქართველოში, ლეინგორის რაიონში. ეს ახალგორი. ხო. სამთვისები ვიყავი რომ ჩამომიყვანეს მშობლებმა აქ. იქ გაქვთ რამე შენარჩუნებული? არა, იქ არაფერი არა. აჰა. და ეხლა მინდა რომ ვანახოთ მაყურებელს. აქ არის ქართველების სასაფლაო, ხო? აი ეგერ კიდე აი. ვანახოთ. აი ეს ქართველების სასაფლაოა, ხო? აქ მარტო ქართველები მარხიან. მარტო ქართველები. აი ეხლა აგერ შევნიშნე რუსეთის დროშა ეს სათყობა დასაფლავებულია ომში დაღუპული არის, ხო? აი ვანახოთ აგერ სოდა სადაც დროში ბევრია დაღუპული ისე ომში. არიან, იქით არიან კიდე იკითხავ. რამდენი იქნება მაინც ბატონო? 5 კაცია. 5 კაცი მარტო ამ კურსკიდან, ხო? ჩვენ წოფლიდან. თუ ივანოვკიდან არის 5 კაცი დასაფლავებული მარტო. ქართველი ღმერთმა ნათელში ამყოფოს მათი სულები ღმერთმა რა. ძირითადად ეს სასაფლაო როდის გაკეთდა, აი რომელი წლიდან არის? 1912 წლიდან არის, ესე იგი 1912 წლიდან არის მეგობრებო, ესე იგი ეს სასაფლაო და ქართველების იყო ეს სასაფლაო 1900 ყველა ქართველი ვინ და ესე იგი 1912 არის ეს ქვები შემორჩენილი ახლა? არის. აი იქაც არის. კი ბატონო. ბანია. ჩავიდეთ აქა და ვანახოთ ესე იგი რა ლამაზად არის მოწყობილი ყველაფერი. ეს არის ადგილი, სადაც უკვე აქ არის ჩამოდიან ლომისობას და ხალხი ნახე როგორ კარგად არის გაკეთებული ყველაფერი. არის დამზადებული. ეს არის თვითონ აქ არის ესე იგი ზარი არის ჩამოკიდებული. ამ შენობაში რა არის ბატონო ვიქტორ? საკლავი რომ მოდის, აქ მოდის. აი ეს არის საკლავი აგერ მოდის აქ. ნახეთ მოდი ვანახოთ აქა. მოდი მოვიდეთ ვანახოთ. აქ იმდენია რამდენი საკლავი იკლევა ისე აი რო შემოდის? 100-მდე. 100-მდე? ო, 100 საკლავი იკლევა. 100-მდე ეს ცხვარი თუ ცხვარი, ვასომ ცხვარი, ზოგი მოზრს აიკლავს, ზოგი ცხვარს. ნუ მეტი წილი ცხვარია. სასაკლავენ. გასაგები. აქ ატყაებენ, ყველაფერს აქ ამზადებენ, აქ საი სპეციალურად გაკეთებული რომ წვიმა იყოს ან სიცხე, აი აქ ხალხი შეყუდებული და ყველა თავი იმას აკეთებს. აქედან მიდის იქ. ის რა არის? აი ეს ნიშები როა თეთრი. ეს ყველა საიდან რომ კუთხიდანაც ჩამოსული, იმათ თავიანთ სალოცავი ჩამოიტანს, ადრესი აი იყო, ნიშებით იყო გაკეთებული. ეს ორი არის, ხო? ხო. ორი და ერთი აი მაღლა კიდე. აი იქ შემოღობილი როა ის რა არის აგერ? იქით უჟე სასაფლაო იწყობა. იქ სასაფლაო არის იქ. ხო. იქით სასაფლაო ეს. აი ხა ეს ტერიტორია შემოღობილია ლამაზ. აქ ხალხი ჯდება უკვე, როდესაც სუფრა კეთდება, ხო? აი აქ მნათები გამოდიან რიგში დგან მნათები. მნათები რომელიც ემსახურებიან აქ აი პასუდა ყველაფერი აქ არის. სასმელს ყველაფერს ყიდულობენ, გააწყობენ პურმარის მნათები. და შენ ნოტო მოგაქვს შენთვის თუ რამე გჭირდება დაცალევი და რაღაც სასაჭმელი. საჭმელს აქალაგებენ. მე მნათები ხორცები. მნათები ეს რას ნიშნავს? მნათები ასე ნიშნავს, რომლებიც აქ ვალდებულებია რომ აქ მიემსახურონ ხალხს. და ყოველ წელს ახალი გვარი. ანუ მაგალითად ეხა წელს რო იქნება ეს ისა, წელს აი პავლეაშვილები მოემსახურებიან სიტყვაზე, ხო?
მომავალ წელს მოვალს მე მოვალ ხაძელაშვილი. ხაძელაშვილი. მე სეთურიძე. და ანუ ყოველ წელიწადს ახალი გვარი, ახალი გვარი ემსახურება. ემსახურება ამ ხალხს. აი ნახეთ რამხელა, რამდენი კაცი ეტევა ახლა იქ ეს გაკეთებული. 300 კაცი ეტევა. 300 კაცი ეტევა. თუ არ ყოფნის მე იქითაც ეს პატარა პლაშატკა გავაკეთეთ ბავშვებს საცეკობაზესაც. ხო. და ეს ლომისობას არის ძირითადად გიორგობას. ლომისობას. კიდე არის სხვა დროს თუ მარტო ლომისობას იკრებენ? ლომისობას იკრებენ და გიორგობას. აჰა. კაშეთო წმინდა გიორგი იქ კიდევ. აჰა. კაშეთობასაც ვიკრებებით. აჰა, გასე. ეს რა შენობა ეგ რა არის? აქ წამოგაჩვენეთ, აქ გვაქვს პასუდა. ჭურჭელი. აქ წყალი ყველაფერი შემოყვანილი გაქვთ, ხო? წყალი მოგოქვს, აი გვაქვს, აგე წყალი. მოგაქვთ. და თვითონ ჭა არ არის აქ, აი წყალი როგორ არის აქ თვითონ? არის, აი არტიზიანი დგას აქ. აჰა. და აქ არის ჭურჭელი, ხო? ხო, აქ არის ჭურჭელი, ყველაფერი აქ არის. აჰა. მშობები. ყველაფერი ნაყიდია, ამ პრინციპი ხალხი მოიდეს აქ პატის სამწყველას. აქ ხორცი იჭრება. აი იქ იჭრება ხორცი და იქ იხარშება. იქ დიდი ჩანები გვაქვს, დიდი ხობები. აბა, ესე იგი აქ იჭრება ხორცი, ხო? ხო, აი აქ იჭრება ხორცი. აი ეს იმისთვის არის მოტანული. აქ კიდევ დიდი ისენი გვაქვს ხობები. აჰა. აქ იდგება 3 ხობი. და აქ აი შეშაც აქ არის და აქვე ვადუღებ და აქიდან მიდის მერე მოხარშული ხორცი უკვე მაგიდაზე. ძალიან მაგარია, სამბეშტავი არის. მე სხვათა შორის ჩემდა აქ მერე ბატო ჩვენ სოფელი არ გვუჩდება. აქ სტაროპოლიდან მოდიან, კისლოვოდსკიდან მოდიან, გიორგიევსკი, ბუდიონოვსკიდან, ქალაქებიდან მოდიან ყველა ქართველი და ქართველები არიან ყველა. ქართველები, კი. მარტო ქართველები, გასაგებია. ძალიან შესანიშნავი ამბავი არის. მიხარია გულით, რომ აი ესეთი რაღაცები ვინახავთ მამაპაპურ ტრადიციებს ვინახავთ.